მოგესალმებით, მე ვარ ამიკო გოგიტიძე, წელს წარჩინებით დავამთავრე კარნეგი მელონის უნივერსიტეტი, სადაც ვსწავლობდი სრული დაფინანსებით. პირველი ნაბიჯები ამ პატარა წარმატებისკენ გადავდგი ETI Holding-ში, ადგილას, სადაც მე და ჩემი მეგობრები ვეუფლებოდით ინგლისურ ენას, წერა-კითხვას, მეტყველებას და რაც მთავარია აზროვნებას ინგლისურ ენაზე. ასევე ETI Holding-ი არის ადგილი, რომელიც უვითარებს მოსწავლეებს იმ საჭირო უნარჩვევებს, როგორიც არის პასუხისმგებლობა, შრომის მოყვარეობა, მიზნების დასახვა და მათი მიღწევა და ეგრეთ წოდებული სიბეჯითე, რომელიც აუცილებელია ნებისმიერი წარმატებისთვის. მე ETI Holding-მა მომცა ფუნდამენტი, რომ მებრძოლა და მომეპოვებინა სრული დაფინანსება ერთ-ერთ ყველაზე კონკურენტულ უნივერსიტეტში. მე ყველას ვურჩევ ETI Holdings და ჩემი წარმატება არის პატარა ნაწილი ETI Holdings-ის კურსდამთავრებულების წარმატებისა. დიდი სურვილი მაქვს, რომ ეს რიცხვი ყოველთვის და ყოველთვის გაიზრდება. მადლობა ყურადღებისთვის და ძალა განათლებაშია.